როგორ უნდა გაისტუმრონ მოვალეებმა ბანკის კრედიტი-ჯონდი ბაღათურია დღეს დავალიანების მქონე ერთ-ერთ ოჯახში მივიდა და ბინადრებს ვალის გასტუმრების მისეული გეგმა გააცნო. მზია ლილუაშვილის შვილი სამსახურიდან 2 წლის წინ დაითხოვეს, რის გამოც ოჯახმა თბილისის ბანკისთვის სესხის ბოლომდე გადახდა ვერ მოახერხა. ახლა ბანკი სესხის თავმდაპირს სახლის გაყიდვით ემუქრება. ქართული დასის პროექტის მიხედვით სახელმწიფომ ყველა არალიკვიდური აქტივი უნდა გამოისყიდოს. მოვალეებმა კი თავიანთი პრობლემის შესახებ ბაღათურიას თანაგუნდელებს უნდა აცნობონ. შეაჩერონ, რაც ძირითანხა იყო ნახევარზე მეტი დაფარული მაგ ესენი პროცენტებში თვლიან, ძირითანხას არაკლებენ არაფერს. და ესაა ჩემი მოთხოვნა. მე ეკონომიურად ძალიან მიჭირს, ამ ეტაპზე ვერ ვიხდი, ცოტა ხან შემიჩერო. სახელმწიფო ამ ხალხის ბინები და ვალებ ბანკების გამოისყიდოს და ამ ხალხს შეუნარჩუნოს სახკარი და ქონება. სამაგიეროდ ბანკები, რომლებიც მიესალმებიან ამ გამოსყიდვის პროცესს, მიიღებენ ახალ ცოცხალ ფულს და მზად არიან შექმნან IAP-ის საბანკო პროდუქტი ინფლაციის ზღვარზე და ეს საბანკო პროდუქტი მიმართოს სოფლის მეურნეობაში და ქართულ ეკონომიკაში, რაც ეკონომიკას ფეხზე დააყენებს.